Ai, buci, tot și aleși băie, stala tebes, magnates, magnet eu. Atom ți-l să mă-ți gazet. Marveți? Atom da bate și tot și restaurant. Mă-mi se mine. Quasimant cava, Schengen, cațuri sacțius, elutebă. Sagam am șut dobi sa prodi. La mărgeba doci. Și ai zile pășe nina. Cato! Nu e gurșe mașinet. Vermița nit. Nina smezobeli bijave ki ucha? Cato șeța de bariere bi au go. Runga da la hos. Da bariere bi zgada la hos. Momici ți ne planze ca mu mi simba ma cațuruba. Poate și chirtit. Mai e periar uitat. Nu dar minte zaza snașul nu-i sam sahuri de murcea. Cace te șenea trobam bodros. Mi dau la bara gheb de șeho da abrune. Și zaza la sa zmetru imaz gava gheb. Rato ți-a hotit sam sahuri de. Mi tot nu mar minte e sam sahuri. Zid, ce am sagt și lucrul s-a putut vedea restaurant și asta nu-mi ciunea potoeps, aram de data cu șeps. Adre, ghirem net cu potoeps. Ar mă se îndebă o proară. Ho, dar mi-e mie reben, mi-e dam zdeve, nici ce tratăm. E ca se ta net ad restaurant, nemci iar dav divar, ar sac meze, dar sa ce belat. E si hop irveli. Chima gram ratom. Sorat maghitom. Cai, s-a smuls mă uitam. Mă sărtot zan bevrim terim qavs. Ta zan ber shush chemi. O, ashkarat, ashkarat. Cit. Sakme romelit sakhali so megona. Zalian seriozuli aghmochda. Tu momitanet da damiskhit gadamaqlapet tu sheileba. Ratkomunda. Modi, dau schtet, mă udundet, da, se uprou, că te s-a duit la bară, că seriozul la țac mese. Mă udundet. Tot. Să rogor, mă aherhet, a se martu țhoreba. Ia uite, mi-e hoar ce mi-e pira de sirțe. Saga mă obiți martu arholme. Ai dreki, Leli și moi lui Sanda. Leli? Da, mă mare cali. Es cali vin naris. E doze. Es ce mi s-a pare limsa hiobia Rebecca Palzi. Ca să gebia. Asta este rabat unda de dat rebi. Raucer smere dat re. Homagram seriozul tema ze unda vi s-a ubrut. Te da ramohna amesta na da mit khari razeg aksala parako. Cit. Khot. Dres zalian utsnaur khaltan momitsia shekhvedra. Shens natesavebtan. Quasi mantkava da misi tamkhlebi pirebi. Quasi mantkava aris utsnauri? An gelozivit chemi budzi? Ara am shemtkhovashi utsnaurobashi shekhvedri shina arsi vigulisqba.
მე არაფერი არ ვეცი. რა ორა გითხრეს? მეც ეგ ვიფიქრე, დოჩის არ ეცოდინება მეთქი. მე უხერხულება კიდეც რომ მოყვე. ამასთან რა მოხდა ერთი? მეთხარი ნუ ამომხადესული. გეტყვით. მოკლედ აი ამ უაზრო იდიოტური ჭორების გამო რაც გაზეთში დაიბეჭდა, ფაქტობრივად თქვენი ცოლად მოყვანას მაძალებს. რა თქვია, გაძალებს? რა მჭირს მე თქვენი დასაძალებელია? მეც ეგ უთხარი. შენისთანა წარმატებული არაჩვეულებრივი ქალის ესე ნაუცბათებად რაღაც იდიოტური საგაზეთო ჭორების გამო გათხოვება, როგორ შეიძლება მეთქი, მაგრამ ესე კი ასე იჭორაონ ფროდი ხო ჩემზე? მიცით მე დაუკავშირდები ამ გაზეთს. იქნებ გადავუხადო, ან იქნებ დავემუქრო. და რაც უკვე დაიწერა, რას ეზავ? ზუგდიდში, გოდოგანში, მილანში, ტყაიაში, თბილისში, მოსკოვში. ყველას ამოუკერავ პირს. ანუ შენც ამას ამბობ. მომესმინე ფროდო? და გეტყვი მე რასაც ვამბობ. მე მგონია, რომ ჩვენ ვართ არაჩვეულებრივი წყვილი. და რადგანაც ღმერთმა დაგვასწრო და ეს ყველაფერი გაზეთის პირით შეგვეტყობინა, ეს იყო ბედის წერა და ასე სურდა ღმერთს. რა მბავში ხარ იქით შენ? ესე არ გამოვა, დოჩი. რატომ ფროდი მიწუნებ? არა, არაფერს არ გიწუნებ პირიქით, არაჩვეულებრივი ქალბატონი ხარ. კი ბატონო, მერე? მერე ის რომ მე სხვა მიყვარს. ჩემი გული სხვას ეკუთვნის. და ამიტომ ძალიან გთხოვ იქნებ დაელაპარაკო ბიძაშენს და გადააფიქრებინო ეს ჩვენი შუა საუკუნეების მეთოდით დაქორწინება. მაშინ გავდა კაცი კაცს და ქალი ქალს, აბა ახლა? გაგაცილებ. არავითარ შემთხვევაში. დილამშვიდობის, ანა. დილამშვიდობის. როგორ ახარ? კარგად, თქვენ? კარგად, მადლობ. ესე იგი, როცა თანამშრომელი არ მიდის უფროსთან, უფროსი მიდის თანამშრომელთან. შეიძლება შემოვიდეთ? მოგზანდით. მადლობა. საზამ გამოგაგზავნათ? არა. ჩემით მოვედი, კაც. ვროლ ზაზას მისამართი გამოვარდი. დაბზანდით. ანა, საუცხოა და საჯდომად კაცო. ანა, რატო არ გინდა ჩემთან მუშაობა? გაწყვეტინე რამე მე? არა, თქვენ არა. აბა, ნენაშოში. იცით, არ მინდა ზაზას ნაშოვნი სამსახური. რა თქმა არის ახლა ეს? რა არის? მართლა არ მინდა. ვარსებობდი როგორმე სანამ დამეჯახებოდა და ახლაც გავაგრძელებ როგორ. ანა მომისმინე. მე მინდა რომ იმუშაო შენ ჩემთან. იმიტომ შენ ძალიან კაი გულხარ. მე კაცო ამხელა ბიზნესმენი კაცი. ახლა თულა დავაწყებ ვინმეს მუშაობა ჩემთან? ესე რომ ნდობოდა ზაზას, თავისთან დაგაწყებიებ და მუშაობას პროფილაქტიკაში. მაგრამ შენ ხარ ძალიან კაი გულხარ. და იცი ადამიანებთან ურთიერთობა. არ ვიცი რა გიპასუხოთ. რა უნდა მიპასუხო, კაცო? ჰე, ჩაიცი, უცებ და წავიდეთ. მე მანქანაში დაგეულდები. ჰე, მიდი, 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 ჩაიცი. არ გამეორებია ხ, მიდი. ჰე, მიდი. წავედი მე, დაგეულდები. ოხ, ეს რა ყოფილა კლარა. საშინელება რა.
რა გოგო რა წესი ეს? რანაირი კაცი გამოდგეს მაინც? ხე, ბოძი, ტრუბა, შეშტი. რაო მაინც, რაო დაბა კომიწიცღა? არ მეყვარხარ, სხვა მეყვარს. თითო! აუ, ნუ კი ვერთე კვარა რა შენი ჭირიბესას თავი ამეხადა გოგო მთელი ღამე. ვინ სხვა გოგო, ვინ დაგვასტროგი მარა? მე რა ვიცანა, მაგას ხო არ კეთხავდი. მურებუშე შმაკიშ ნაძირეფია ხო? რა არის ეს ვერ გავიგე? უნდა დავანებო თავი. სოდი ხა უჩაშავი და თასა. კი მაგრამ ყვაზი ბატონი რო ელაპარაკა უკვე მაგას? ელაპარაკა და ელაპარაკა. არ უნდა ვარ იმ კაცს და რა ძალეთ ხარ იმას ვეზავ. ოხ, სკემე, არ უნდა კარგია. აბა ასე იოლა ჩამოუშვათ ახლა ჩვენ ხელები. არა და ბედეს თვლელი მეუბნება. წელს არისო შენი წელი. თუ არა და მე მეორე ზახოთი 2030-შიო გოგო. მაშინ უკვე 57 წლის ვიქნები და რა თქმა რა მე მითხარი? ის შენი თვლელი ერთი იმას არ გეუბნება ვინ არისო ვინ? რა დაგემართა ხალო, მაგან რა იცის ვინო? შენ უნდა არჩიო. ო და შენც არჩიო ხო გამცემლიძე? ახალია ვინ მომსაძებნი. დოჩიკო მომისმინე ახლა. შენ თავი არ წაიქციო და ლოგინში არ ჩაიგდო გეხვეწები. შენ რომ იცი ისე, ლამაზად გამოიპრანჭე დღეს საღამოს, შემხდი მე და მე გაჩვენებ შენ რამოდენიმე კარ კანდიდატს. არა გოგო, რა ლოგინში უნდა ჩავიწვინო? ანდა შენ რა იცი რამოდენიმე კარგი კანდიდატი, მე რო არ ვიცი იმესთანა? გოგო, ვიცი მეთქი რო გეუნები, ვიცი და აკაშა ქოდამჯერი მურე დოღურო ხობოშ. ფაქტია ეს არ გამოდგება. ახალია ვინმე საჭირო. და ერთი შენი ჭირიმე, ახლა კანდიდატების დოსიეს რო წარადგენ, ხო? ეს ზუსტად გამერკვე ვინმეზე ისტერებული და შეყვარებული არ იყოს იქით. გოგო, სიყვარული რამო სატანი იყო შენ რომ შენი ფეხით მიადეკი ამისთან ანტიკა დასასწაულია? მე რა ვიცი კლავ. მაგარი გაბრაზებული ვარ რა. კაი, დეშუში ასე, ჩემი ცხოვრება თუ ხარ და დღეს საღამო შემხდი. ვსო. ოხ, ფრედონ განცემდეც. კემთ მოთიო ნორჩალს. სკანდუდ მითოთამილ დიყაშტუდო. ორსანაშუკულ. გამარჯობა. აიქ წამომყავია, რაღაცა ტორშერი მომეწონა ძალიან. ხო, ვერ გადავწყვიტე საძინებაში დავდგა თუ მისაღებოთავში. ვა, აბა მაჩვენე. აი, ნახე რა საყვარელია. ძან. ხო და რას გეუბნებოდი? თელ რესტორანს გადაუხადა ფული. 4000 რაღაცა იყო. აი რა, მაგუბედოს, ნუ დაახარჯინებ ყველაფერს რაც მოიგო. არა. ისე უბრალოდ გამოვცადე. ჩემო ფსიქოლოგმა მირჩია. და მოიხიბლო მისი ცოტა რაღაცა რაინდობები უნდა აკეთებინო. მე მოიხიბლე? არა. ძალიან მაგარი საქციელი კი ჩაიდინა და ხალხიც გაოგნებული უყურებდა, მაგრამ არ მიყვარდება ეს კაცი და რა ვქნა. ოდნავადაც კი. ეს უფრო მომწონს. ხო, ეს ჯობია. გამარჯობათ. ლუნა მაზეიშვილი მოვიდეთ გოუთხარი. როგორ ხარ უნა? გმადლობ თავად. ხოდ. საქმით და თხოვნით მოვედი. ისმენ. გამამწარა ამ ფაროსანან. ხო. დიდი განსაცდელი გვიდგას აგრობიზნეს სექტორს. გადამიჯე გაყრდელი. ზარალი დიდია? დიდია, დიდი. არ ჭამდნენ ყრდელსა წყნარად ვიყავი, მაგრამ მუტაცია განუცდიათ და დაუწყიათ ახლა. ძალიან ცუდია. ამბავი მომივიდა, ფრიდონ გამცემლიძე გადარჩაო.
კი, მაგრამ საკმაოდ ძვირი დამიჯდა. და რით გადარჩი? ჩემ სათფურებში ორ-ორი ადამიანი დავასაქმე ფაროსანების მშლეტავად. ხო, ესე დგანა და ხელით ხოცავა. დღეში 20 ლარს უხდი. ეს რა კარგი რამე მოგიფიქრებია? ხო, თან ორი სასარგებლო საქმის გამო მივიდა. ფაროსანებისგანაც დავიცავი მოსავალი და ადამიანებიც დავასაქმე. კარგი იდეა. ჟურნალ ინოვატორებში დაიბეჭდება მალე ამის შესახებ სტატია. მართლა? ბიზნესმენი, რომელმაც დაამტკიცა, რომ ზოგი ჭირი მარგებელია. მართლა კარგი რამე მოგიფიქრებია. ძალიან მადლიერები არიან ეს ფაროსანას მშლეტავები. ასეთი მასშტაბური დასაქმების აქცია ჯერ არ ყოფილაო ასე იძახიან. აი რას ნიშნავს ჭკვიანი კაცი. ხო, თქვენც ამას გირჩევდით. ძალიან ეფექტური მეთოდია. ისე სადილად მივდივარ და თუ გცალია, უფრო დეტალურად განვიხილავდით მაგ საკითხს. სამწუხაროდ არ გცალია. გაგაცილებთ. ხო. მადლობა, ხალხო. მადლობა, გაიხარეთ. მოკლედ ზაზა მივედი ძმაო. დავადექი თავზე. და უთხარი. ჩამოდი კაცო, რას ხვი არ მუშაობ თქო. ზაზამაზა და ისენი არ ვიცი თქო. ჩაისვი, ჩამოდი გელოდები ქვემო თქო. ხო და ხო ჩამოვიდა. ჩამოვიდა და რა თუ აბა რა იქნებოდა ძმაო. ჭირდება ბიჭო იმასაც სამსახური. ჭირდება. ყველაფერი არასწორად გამოვიდა რა. არც დამიჭირეს. აუ. ბიჭო. ამეტანი кай გოგო ის გოგო. ჰა? და მიყვის როგორ არ შეცდუნდი შენზაც, ჰა? შენ ხوار შეცდუნდი მე რა? ჰა? გაიჯე, გაიჯე. ბიჭო. არა, ბიჭო, გაჩერდი, ხომ იმას იგდება, რა დაგაჭია რას ამბობ. რო გავხედო კი არა, თვალი რო შევავლო ვინმეს, ხომ იმას იგდინებს. რა შეცდუნდი შეჩო? რო ხედავდი სიცხლისგან საწასულიყავი არ ვიცი. ეგრე ცხოვრებაში ქალის დანახვას არ დაუგრუზოა. და მგრუზავს კიდე. ნუ გეშინია ჩემო ზაზა. ყველაფერი კარგად იქნება. ის გოგოც გახდება საოცრად მაგარი ოპერატორი. შენ ჩემ საქმესაც დაალაგებ და ამიტომ დროს გაუმარჯოს. ხო? დრო ყველაფერს ალაგებს. აბა, კაია. აბა, გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ეს არის კოკი გელეყვა. 42 წლის გადასარევი ბიჭია. ცოლი გაშორდა, მაგრამ იმიტომ კი არ გაშორდა, რომ კოკი იყო ცუდი ბიჭი. გოგო ის იყო სასწაული, სასწაული ავის სისხლის უდუმარგებელი. რას არogas, ფუფ. რატო კაცო? არა ფოტოგენური შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან ბლაგაროდნი ბიჭია. არ მენდა კლაუეს. კაი, არ გინდა კოკი, ნუ გინდა კოკი. გადავიდეთ შემდეგზე. ა დიმა ბოლოკაშვილი. რა თქმა უნდა გოგო ბოლოკაშვილი. დედაყავს დადიანი. გადასულიყო მე დედის გვარზე. სულელი რატყობა. კაი ბატონო. შემდეგი კიდევ ნახოთ. ა პავლია მაღულარია. ბლაგაროდნი კაცი, 50 წლის ექიმ გინეკოლოგი. ცოლი მკვდარი ყავს. რა თმინდა კლარა 50 წლის კაცი მეტყარი ამ სიცოცხლით წარსეკავს, ა? რატო ეს სიცოცხლით არ ასავსე? და მაგის მკვდარი ცოლის ფოტო კიდე ზალიაში ერთი მოაშორე ხვალ კიდე? რა ვიცი შენ ეტყობა დღეს არ ხარ კაცის არჩევის ხასიათზე დოჩი და? ახ რატო კლარა? არა გაქვს მეტი დოსიე? არა, კიდე მყავს. განახე. აბატონო,
ბადრიკ უნდელიანი. ცოტა კვდები გოგო დღეს და არ ვიცი თუ რამ ჭირს მითხარი. რატომ აჩვენებ გოგო ამ სვანი კაცის ფოტოს? გოგო სვანი რა შვაშია? შეხედე. შეხედე რა ლამაზი ცისფერი თვალები აქვს. ცისფერი თვალები დომენიკო კიჭიას კიდე აქვს და ხوار გავყერთი ცოლა და? აი ერთი რასა ახლა რო იტყვი. არ არიან კлау კაცები, არა. არიან დოჩიკო, არიან, მაგრამ შენ არ გინდა და რა გავაკეთო მე? რატო არ მინდა თუ იცი? ამესთანა ნიდაძელანია ყველა. კაი, ნახედაბე ესეც. დურო ბოკუჩავა. სიმპათიური კაცია ეს მეთქი, გეუბნები ახლა, მაგრამ სამი ცოლი ყავდა. დიდა სკანჟენ კლარა. გოგო, დურო ბოკუჩავას კი არა. ლევან მეხუთე დადიანს არ დაუждები მეოთხე ცოლად მუგოჭერდღა მიშო. თენახოლო ქორეკო მუშ. დაუწმინდა ერთი ამ ათაკედან რა და მეორჯერ არ დამანახოთ უღმერთი გზანს. ფუშ. არა უბრალოდ შენ არიფიქრო დოჩი რომ მე არ მოვინდომი. შენ რა შუაში ხარ კლარა? უბრალოდ მე არ მომწონს ესენი არც ერთი და რა გქნა შენი ჭირიმე? შენის ფროდო მოგწონს დოჩიკო და ის უსაშველო და მაგი მეავარჩიე თვითონ. მაგი არა გაზეთში რომ დავენახე მე კლავ ეგრევე ვიფიქრე. აი ამ კაცისგან გამრავლდებოდი მეთქი მე, მარა ნეტა ვინ უყვარს ესე მაგას? ა ოხ, მაგი მეც მაინტერესებს. ანდა რაში მაინტერესებს გოგო? მე ხადა იქით თავი. რა არის რა ცოტას და გავშტერდები იქით კლარა? ჯვარგი წესოში ამ სიოდა ნაკალი მართლა ბარბარიკა ხო არა ვარ რა? კлау შენ კიდე გააგრძელე რა ძიება? და ერთი პერვასორტნი კაცების ფოტოები მომიტანე აქ რომ მოგაგეს გვამი ნაყარნუყარი. და ნაკო ნახე რა გაჩუქეს? ნახე? ბატონო მოგწონს ჩემი სახლი? კი, ძალიან ლამაზია. ჩემი გემოვნებით არის გარემონტებული. ბავშვი ძალიან საყვარელია. მე ძალიან მკაცრი გემოვნება მაქვს. ვიცი? უჩა. შენ არ იცი ქალის ბუნება? არ ვიცი. ქალს მარტო ის კი არ სიამოვნებს, რომ ყველაფერს უსრულებენ. აბა, კაცის ინიციატივა სიამოვნებს. მარტო ჩემი დავალებული რაღაცები კი არ უნდა აკეთო და თვალებში კი არ უნდა მიყურებდე სულ. შენც უნდა მოიფიქრო ხოლმე რაღაცეები. დაგავალებ ხოლმე. მერე რა? რასაც გეტყვი, ყველაფერი ზუსტად ისე უნდა გააკეთო? ნამდვილ მამაკაცს არ ჭირდება იმის კარნახი, თუ როგორ მოაწონოს ქალს თავი. რა მოვიდე და გაკოცა? არ შეიძლება. რატომ უნდა მაკოცო? ან თუ უნდა მაკოცო, რატო იღებ ნებართვას წინასწარ? კარგი უჩა, არ შეიძლება ნაკოსთვის ამდენი თამაში. საღამოს დამირეკე და თუ რამე საინტერესოს მოიფიქრებ, შეგხვდები. კარგი. მოვიფიქრებ. კარგი. რაო? გლაოდე. წამო გაგიხსნი მაგას. წამო გავაცი.
ხო. დაბრუნდი სამსახურში. ის და გამიხარდა ძალიან. ოღონდ შენი ხათრით არ დაბრუნებულა. ხო, ვიცი. მოგლეთ მინდა და მეთქვა რომ აღარასოდეს მომეკითხა. მესმის. არ გესმის. მის გაბრაზებული ვიქნებოდი, ალბათ. ხო და არ ვარ გაბრაზებული. აი მართლა არაფერი არ გესმის. ის იყო ხა? ხო. მაგო გამითხა ჩემი არსებობა დაივიწყოთ ცოლმაც და ქმარმაცო. მე? დაივიწყე. რაღაცნაირად მითხა, თითქოს შენი შეყვარებულია რაღაც ეგეთი იყოს. ვერ გავიგე საერთოდ რატო გირეკავს? დაიკიდე რა. და ბავშვთან ერთად რაღაც სისულელეებს მომეკითხა. არა სისულელე. დედიკოსკენ ხარ მო? არა ვესკენ ვარ. მოდი დედასთან. ძალიან გთხოვთ გახდეთ ჩემი მეუღლე. დედოფალი, ბრძანებელი ქალღმერთი. თქვენი უარი მე მომკლავს. თქვენზე მშვენიერი სხვაში ჩამავალი მზეც კი არ არის. კაი ხო, კაი. ჩაიბარებოდა 64-ში გამოცადო кино ღურედა და кино ქოსედა ისო ჯოჯოხეთისი ორადილ კოჭ თუ ჩიკასთან ვარ. ვი ხარ გოგონა? სად მიდიხარ? ერთი წამით რა. ჩიკა. ჩიკო, რამდენჯერ გითხარი ჟურნალისტებს კარები არ გაუღო? მე ჟურნალისტი არ ვარ. აბა ვინ ხარ?